იქ ადექი სამსახურში გაგვიანდება. 8 სექტემბრის შუადღე არ იქნებოდა 22 წლის იკა, იგივე ირაკლიმ შეაგვიძეს. დაგვიანებული საუზმე მზად იყო. იკამ პირი დაიბანა, ჩაიცოდა, მაგიდასთან ტელეფონს ჩახედა. უხამათი, ცოტა ხმამაღლა ჩაიბურტყუნა. ხომ მშვიდობაა? ითქვა შემოესმა ოთახიდან. კი, მიაძახა და ჩქარი ნაბიჯით სახლიდან გავიდა. ოფისში ეჩქარებოდა. გასვლისას მიაძახეს, აბა შენიც ჭკვიანად, ძალიან გვიანაც ნუ მოხვალ. ეზოში ჩასულს აივნიდან პიჯვარი გადაწერეს, ბიჭის სირბილით დაეშვა დაღმართზე. ზუსტად იმ დროს, როდესაც იკა შეაღვიძეს, ზაზა მამას და მგონი ბაბუაც არის, დილის ყავა უკვე დალეული ჰქონდა. ცოტა ფორიაქით 2-3 ღერიც მოწეული. რაღაცას ფიქრობდა. 60 წელი არც თუ ისე ცოტა იყო. რაღაცები ნანახი ჰქონდა. მისი აზრით უბანში და სანათესაოში კარგი კაცის სახელის ჰქონდა. ბოლო წლებში ცოტა ოჯახსაც მიხედა. ამოისუნთქა თბილისური მერკებით. ერთ-ერთი ცენტრალური უბნის გამგეობაში თუ მერის რაღაც სტრუქტურაში მუშაობს, ხალხს იცნობს. ფორიაქის მიზეზი კი მხოლოდ მან იცოდა. კი, მშვიდობაა. იმანაც იკასავით უპასუხა ოჯახის წევრებს სახლიდან გასვლისას. იკაც და ზაზას ოჯახებში ჩვეულებრივი დღის წესრიგით ცხოვრება გაგრძელდა. საღამოს ტრადიციულად საყვარელ არხზე სერიალს ახალი ამბები მიაყოლეს. ყველაფერი კარგად არის, ფიქრობდნენ გულში. მე რა რომ ვიღაცები ისევ აპროტესტებენ რაღაცას, მათ ხომ არ ეხებათ. არჩევნების ჩაივლის მშვიდობა იქნება. ორივე ოჯახში შემთხვევით ვიღაცას სხვა არხზე გადაერთო. ადრე და შუმი არ მოეწონათ. შეჭამეს ტვინი მიაძახეს და ისევ იმარხს დაუბრუნეს, სადაც ცხოვრება მშვენიერია. თითქმის ერთდროულად ორივე სახლში ტელეფონის ზარისხმა გაისმა. საუბრის შინასი ორივეგან იდენტური იყო. ტელევიზორს უყურებ? კი, მშვიდობაა. მაგას არ იტყოდი იმედს, რომ არ უყურებდე და ნათესავებმა საუბარი ამით დაასრულეს. იკას და ზაზას სახლებში პირველად გაიგეს, რომ მათი ოჯახის საამაყო წევრები უბრალოდ მოძალადეები, ქალზე ხელის დამრტყმელები იყვნენ. მათ საქციელს კაცობასთან, ადამიანობასთან, ჰუმანურობასთან და ქრისტიანობასთან საერთო არაფერი ჰქონდა. ნათესავები, მეზობლები და რაც მთავარია, ოჯახის მოძღვარი გაახსენდათ. თვალებში როგორ შევხედოთო და იქვე ტელევიზორის თავზე ჩამოკიდებულ ხატებს ცოტა ქვემოდან გახედეს. ტელეფონებს ეცნენ. იკა, ზაზა, პასუხები იდენტური იყო. არინერვიულად ყველაფერი კარგად არის, არ ცალია, მერე დაგირეკავთ. პარალელურ საქართველოზე კი არა, ეს შემსმიერ ივანიშვილის გრუზიაზე ზემოთ მოგონილი სიუჟეტი მიხვდით ალბათ ვისახებოდა. არ მხოლოდ ზაზა მამალაძეს და ირაკლი იკა ბუაჩიძეს, არა, ყველა იმ მოძალადეს, რომელიც 8 სექტემბრის საღამოს მერი კალაძის ვითომ საარჩევნო შტაბის კიბეზე იდგა. ქართველობის, ვაჟკაცობის, მეობის, გმირობის, დედა ეკლესიის მართლმადიდებლობის, ქრისტიანობის, იდენტობის, ოჯახის სიწმინდის დასაცავად ფალოსვე ხელს იკიდებდა, მშვიდობიანი აქციის მომიტინგეებს აგინებდა და ახალგაზრდა გოგოებს ცემატყებით უსწორდებოდა. მორალს არავის უკითხავ, არც როგორც ამბობენ, გლის თავზე რამის და მით უმეტეს სახარების საკითხვას. შესავალში ვინმე მამალაძის და ვინმე ბუაჩიძის ოჯახის სცენებიც ტყუილად არ შემოვიყვანე მოგონილ სიუჟეტში. ივანიშვილის მარბიელი რაზმების ოჯახის წევრებს, დედას, მამას, დას, ძმას, შვილს, შვილიშვილს, შეყვარებულს მინდა ვკითხო. როდესაც ტელევიზიით უყურებთ იმას, რაც თქვენმა შვილებმა, მამებმა, მეუღლეებმა და შეყვარებულებმა სუსი კეთილდღეობის დასაცავად საკუთარი ღირსების განადგურების ხარჯზე გააკეთეს, სახლში მოსულებს რას ეუბნებით. ყოჩახ არაუშავს გაივლის ხელფასი როდის არისო? მეზობლებს ნათესავებს ახლობებს თვალში როგორ უყურებთ? ეკლესიაში მოზღვართა რაზე საუბრობთ? თუ ეგ თქვენი ეკლესიულობა მხოლოდ რიტუალურია, წამსი შეიძლება ზეპირად არ იცოდე, მაგრამ როცა ნათლები იყავით ან იქნებით და ნათლობის წესის ჩატარებისას წამსი ფურცლიდან წაიკითხეთ ან წაიკითხავთ, შინაარსი და არსი გაიაზრეთ ან გაიაზრებთ? ოჯახისთან პირადმა მოძღვარმა ახალ გაიგო ტელევიზიით, რომ მოძალადე ხართ? თუ აქამდე იცოდა, რომ ოჯახში ძალადობთ დედაზე, მეუღლეზე, ქალიშვილზე?
ალბათ არ გამოგიტოვებიათ არც ერთი 17 მაისი. პროპაგანდას ხომ კადრი სჭირდება რუსულ სტილში აჩვენოს რომ ბევრნი არიან. და 16 ან 18 მაისს და 8 სექტემბერს არც კაცი, არც ქალი, არც ვაჟკაცობა, არც ქრისტიანობა. მხოლოდ ივანიშვილის და მისი ხალხის და სახელმწიფოს ძარცვის ხარჯზე გამდიდრებული სინდიკატის დაცვა, ისიც ღირსების ატრის სანაცვლოდ და ფალოს ხელის მოკიდებით. ფერარისთან კალაძე ფოტოსაც არ გადაგაღებინებთ. მერიებსა და გამგეობებში ორგროშიან ხელფასზე იქნებით მუდმივად და თან ღირსება აყრილები და მერე რამე კრიტიკულ მომენტში სხვის ინტელექტის დამწუნებელი მერი ფილოსოფოსაც მოიშველიებს. ბელაცაც რომ უყვარს ფილოსოფია, კარის ფილოსოფოსიც ყავს. თუ ის ციტირებს ფილოსოფოს, ავტოგოლასაც შეუძლია ციტირება. ნუ დიდი ალბათობით სხვის მოძებნილ დაწერილს, მაგრამ მაინც ხოდა ალბათ სიმბოლო ქვეცნობიერში ფროიდი შეარჩია. შორს ახვედი კახი, ნუ შენ არა ის ვინც დაგიწერა. დიმიტრი უზნაძის ქუჩა მარტო ქუჩა გონია, მაგრამ რას ვიზამთ? ინტელექტია. ვეცდებით ამ რთულ ვითარებაში თქვენი ადამიანების განწყობა მაქსიმალურად შევამსუბუქოთ და მხარი დაგიჭიროთ. ზოგადად ფროიდს აქვს ნათქვამი, რომ იცოდეთ რამხელა ძალა აქვს თქვენ ფიქრს. ცუდად არასოდეს იფიქრებდითო. მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი გავითვალისწინოთ. ფიქრს დიდი ძალა აქვს. ხო და იფიქრე კოცო, იფიქრე, იქნებ ახლა მაინც მიხვდე რას გიშვება ივანიშვილის დანაშაულებრივი სინდიკატი და ახლა მაინც გაიგო რას გიწოდებს ბოსობა შეხობა. ვინც ქალზე მოძალადია, ყველა არაკაცი არის. მე მაგ პრინციპებში ვწორო და ყველა არაკაცი არის კი და ყველა არაკაცი არის. მნიშვნელობა არ აქვს ვინ იქნება. მნიშვნელობა არის ქალზე ვინ ძალადობს, ყველა არის არაკაცი. და ვინ ვერ გაბედა. ჩვენი გუნდის ყველა წევრი დააფიქსირებს, რომ ქალზე მოძალადე არის არაკაცი. მარიბელებო და მათი ოჯახის წევრებო, პროპაგანდის არხზე ვერ გაიგებთ და აქვე ძალიან მოკლედ გეტყვით, რომ ახლა რა ქონებასაც ფლობთ, მოძრავს და უძრავს, ჯამურად დიდი ალბათობით ახლოსაც ორმეო მაჭავანის ცესხად გაცემულ 9 მილიონ ლარზე მეტ თანხასთან, რომელიც მას ჯერ კიდევ 2023-ში დაუბრუნეს. დანარჩენი მოძებნეთ და დატყვით. მანამდე კი კითხვა ისევ თქვენთან, ანუ თქვენ, რომლებმაც ხრაშვილის დედა რუსულან კობახიძე, გოგობი და ბიჭები ცემეთ, გაიგეთ რას გიწოდებთ მაჭავარიანი არაკაცებს. ჯერ დაკავებული, მერე გამოშვებული იკა და ზაზა. მათთან ერთად მუკათარიძე, ზარდიაშვილი, ბექა მიგრიაული, ათუკა წერეთელი, ომან გაბრიჩიძე და სხვები. არაკაცები ხართ? მე არ მithქვამს, კითხვას ვამ. არაკაცები ხართ? მაჭავარიანის შეფასებიდან გამომდინარე ვსვამ კითხას. მას მოკითხეთ, თუ შეგიძლიათ რა თქმა უნდა. ისე კი ვის შტაბსაც ისავდით, ოღონ ვისგან თქვენ თვითონაც რომ არიცევდით, თქვენი საჯარო მხილების შემდეგ ხან ვარჯიშობდა, ხანაც ახალი გიორგოლისთვის ქოლგას შლიდა. ვახსენე ზემოთ და ამასთან დაკავშირებით ორი Facebook პოსტი. პირველი გოგა ხაჩიძე იყოს. ზვიად გამსახურდიას მომხრეების შეკლმუშს აღმართავდნენ ხოლმე ბრძოლის ნიშნად. მიხეილ სააკაშვილის მომხრეები გაშლილ მტევანს აღმართავდნენ ხოლმე სუფთა ხელების ნიშნად. კალაძის მომხრეებო, რის ნიშნად იყიდებთ ხელს თქვენ ავადმყოფებო? მეორე ფსიქოლოგი ელენე ჯაფარიძე. იქნებ ეს მაინც გაიგოთ. ფალოსის აფიშირება საჯარო სივრცეში სისუსტის, დაუცველობის და ინტელექტუალური უძლურების მაჩვენებელია. ჟესტი, რომელიც თითქოს მამაკაცურობას უსვამს ხაზს, სინამდვილეში ხდის ხილულ სიბეჭავეს. მხოლოდ სუსტი და გაუნათლებელი კაცები, რომლებსაც არგუმენტირებული დისკუსიის ან ინტელექტუალური დომინირების უნარი არ აქვთ, მიმართავენ სხეულის პრიმიტიულ სიმბოლოს, ფალოს, ანუ თავის ღრმად ფესმგადგმული უსუსურობის კომპენსაციას ახდენენ ასე, რათა მორალურ-ინტელექტუალური დეფიციტი ძალის სიმბოლოთი დაფარონ. ფანტასტიკური რეპრეზენტაცია ფალოცენტრული მასკულინობის კულტურული ნორმის, რომლის მიხედვითაც მამაკაცის ღირსება და ღირებულება სხეულის ორგანოსთან არის მიბმული. რაც უფრო ღარიბია ადამიანი აზროვნებითა და სიტყვით, სულითა და გონით, მით უფრო ხმამაღლა აყვირებს თავის ფალოს და მით მეტად იმართება ინსტინქტებით და მიყვება ცხოველურ ძახილს. რეალურად კი ეს ყოველივე პატრიარქალური კულტურის დეგრადირებულ სახეს გამოხატავს, როდესაც ძალაუფლება და ღირსება ინტელექტზე კი არა, სხეულის ნაწილზეა მიბმული. ნამდვილი ძალა ტვინშია და არა პენისში.
ახლა რომ გეკაგელაძის დაქვემდებარებული პოლიცია მართლა პოლიცია იყოს, იკას კი არ გააბედინებდა თქვენიანი ვარო, იქვე დაიჭერდა, არათუ მესამე დღეს და მერე გარეთ გამოუშვებდა. ახლა რომ ივანიშვილის სინდიკატი პოლიციის მუნდის იცავდეს, ოცნების კოლექტიური იკები რეზინის ხელკეთით გარეთ გამოსვლას კი არა, მშვიდობიანი მოქალაქეების დარბევასაც კი არ იფიქრებდნენ. მაგრამ რა და როგორ უნდა შეფუთოს პროპაგანდამ, რომ გეკა ყველაზე მაგარი შინაგან საქმეთა მინისტრია, ოღონდ ვახო ლათინური იქსით მე მკვიდრე იქნება. გომელაურის, რომელიც მშვიდობიანი მოქალაქეების, მშვიდობიანი მომიტინგეების, ქალების, ახალგაზრდა გოგოების დამრბევად დარჩება. სულ ხარებას მინისტრი იქნება იმ პოლიციური სისტემის თავკაცი, რომელიც ცივილიზებულ სამყაროში ყველაზე სამარცხვინო მაგნიტსკის სიაშია. ეკას უნდა თუ არა ეს მას, ის იმ პოლიციერების მინისტრია, რომელიც ნიღბებს ეფარება და ქალებს გოგოებს აგინებს და გაუპატიურებით ემუქრება. ეკა ბათუმის პოლიციიდან ცენტრალურ კრიმინალურ პოლიციაში ატაშეების უფროსად გადმოყვანილი დგებუაძის მინისტრია. იმ დგებუაძის, რომელსაც ლოყა ალბათ ჯერ კიდევ სკივა. ეკა იმ პოლიციელების მინისტრია, რუსული ოცნების მოძალადე მარბელეს რომ ხელსაფარებს და სააგრედაციო ბანაზე წარწერის გაკეთების გამოსაძლებლად ექსპერტ კრიმინალისტებს რომ აგზავნის და მოძალადე კადროველების იდენტიფიცირება რომ არ შეუძლია. ტიტუშკების მიერ პოლიციელზე ნაცვლად წდებოდა. არ ჩასულდეს ხო? როგორ? და რომს მოხვედო და ვერ გავიგე. რომს მოხვედო და რა გინდა თამამისა. არჩევანს კარგად ვეთქვი. თქვენ ძალიან კარგად არღო არის პოლიციელზე თავდასხმა არის თუ არა ეს? არ არის ეს პოლიციელზე თავდასხმა. პოლიციელს რომ ეხლა ბოთლივეს რო არ დამიჯერთ? აქცია იყო ხო? აქედაც ისროდნენ, იქითაც ისროდნენ, მაგრამ აქ რო კონკრეტულად პოლიციას ხდება. არ მომხდარა ის ეხავთ სინდისის პატიმრები ციხეში გაშვებული და თქვენ ამბობთ რომ აქციაზე თუ პოლიციელს ბოთლი მოხდა ეს კანონად ხო არა ერთმანეთს ვერ ვხედავ მე. თქვენ აქ ვერ დაინახეთ. მე დაზუსტებულად ვერ ვხედავ. პოლიციელს ხედავთ? პოლიციას ხედავ. კი ბატონო. რა ატრიალებს თავს? ვერა? ვერა. ამანაც საკნას დარბევის დროს წინა ხაზია. დარცით ხანვისგან იღებს დავალებას და ხანვისგან. მე ხარებას მარიბელები თავისას იზამენ. რას იზამთ რიგითო პოლიციელებო, როინმე სხივით მდინარედის მეგობარი რომ იყოთ, დაწინაურდებოდით მოადგილის თანამდებობას და მიიღებდით გენერალ-მაიორის წოდებას. დაარბიე დაწინაურდები, დაარბიე აიღე პრემია და ასე შემდეგ. პატოსა სისტემას ახლა ასე სჭირდება. მშვიდობიანი აქციის მონაწილეებს მარბელ კადროველები რომ წყლის თავსებოთ ესვრიან და თქვენ მოხვდებათ შევარცხვა კი არა, არაფერი არ არის. აიტანეთ და მე 8 მარტის მოვა და პიარისთვის და აი იმის დემონსტრირებისთვის რომ პოლიცია ჰუმანურია და ქალს პატივსცემს ყვავილები დაურიგეთ ქალბატონებს. გზავრობას გისურვებთ, კარგად გზავრდეთ. ეს 9 აპრილის კადრებია. არა და ბევრი თქვენგანი ამ დროს დაბადებულის არ იყო. თქვენი ამჟამინდელი ვითო-მინისტრი კი უკვე სკოლაში დადიოდა ალბათ ხურმოკლით იცის რომ 9 აპრილის რუსულ ჯალათურ ღამეს საბჭოთა მილიციამ, მაგრამ მაინც ქართულმა ბევრი მომიტინგის სიცოცხლე გადაარჩინა და რუსული ჯალათების მხარეს არ გადასულა. ეს კი 2008 წლის 13 აგვისტოა, კაცთან გადასახოვი, მაშინ საქართველოს პატრულმა რუსულ ჯავშან ტექნიკას გზა ამ ფორმით გადაუღობა. ეს მაშინაც და ახლაც დიდი გმირობა იყო. ახალ რომ თქვენ მართლა ქართული პოლიცია იყოთ, სახელმწიფოს და ადამიანების მოქალაქის სადარაჯოზე იყოთ, ხალხს კი არ უნდა არბევდეთ და ასეც ხელმდეთ ბატონის სიმშვიდისთვის. აღარ გავაგრძელებ. ალბათ თქვენც ისეთივე დილა გაქვთ სახში, აი ზემოთ რომ წარმოვიდგინე, იკას და ზაზას რომ გქონდათ. ოჯახის წევრებს რომ ეგონათ სამსახურში წავიდნენ, რის ბოლოს მარიბელები აღმოჩნდნენ. ჰუმანურობისგან დიდი ხნის წინ დაცლილი ივანიშვილის პუტინისტური სინდიკატი ახლა რუსულ პროპაგანდაზე, ერთმანეთში შეძლებულ გარუსებულ მილიციაზე, მარბელთა რაზმებზე და ქუჩაზე დგას. ფარისევლობაზე დგას და მათი ეკლესიურობა და ეკლესიის დამცველობაც ფარისევლობაა. ფარისევლებს ისე გაუჭირდათ, რომ მარბელ ხარებასთან დაპირისპირებული დაჯგუფების ლიდერი შინჭიკაშვილი პარტიაში დააბრუნეს. მერეა რომ სინოდის წევრის და მისი სკანდალი საქვეყნოდ არის ცნობილი. ამ ამაზრზე დეტალებს აღარ გავიხსენებ. და რადგან ფარისევლობა და სინოდი ვახსენე, ქართული ეკლესიის მმართველ ორგანოს საპატრიარქოს მინდა ვკითხო. რა უნდა მოხდეს ამ ქვეყანაში ისეთი რომ თქვენ ხმა აიმაღლოთ? თუ ამ ერთი ფოტოთი ყველაფერი ნათქვამია. ურდოში მკვლელი რეჟიმის მთავარი იდეოლოგიური მოკავშირე ქრისტესმიარის სიყვარულისგან დაცლილი უკრაინელის და ქართველების მკვლელობის მაკურთხებელი კირილის ეკლესია. ურდოს განაპირა ივანიშვილის პროვინციაში გრუზია რეჟიმის ერთ-ერთი მთავარი მოკავშირე სანაპიროზე მდებარე ადმინისტრაციული შენობაა, რომლის თანამშრომლებსაც რეჟიმი უსვენს, უთვალთვალებს და აკონტროლებს. მაგრამ როცა მამულს ენას და სარწმუნოებას ამოფარება სჭირდება, წირვაზეც მიხვალ, ვიპლოჟაშიც დაგაყენებენ, სამთელსაც დაგაჭერინებენ და სხვას ფარისევლობას ეკლესიის მგრევას რააბრალებ. ეკლესიაზე კი სულ ოკუპანტების მიერ კირბალში მოკრული თამაზ გინტური მახსენდება. თამაზ გინტური, რომელმაც რუსების მიერ აჭედილი ეკლესია შელეწა და სწორედ ამ შელეწვით და ინგინებით დაიცვა ილიასეული ენა მამული და სარწმუნოება. ლომისა შეძალას ვერაცვალე რა.
შენი ჩამჭედი დედა რა. წარ ჩვენი სალოცავი ვენათვალე ამის ძალასა და მათსა ასე ისმებია რუსები. გამოდა. ეხლა მივოწვე. საღოლო. თულ ტაძარს ჩვენს იქიდან მხარეს მდებარეს თუ ოკუპირებულს ჩვენ გვირჩევნია ოსებთან, რუსებთან და დაპირისპირებული მხარესთან. ისინი გვირჩევნია ჩვენს ტაძრებსაც კი. თვითონ ის ხალხი გვირჩევნია. ოსები გვირჩევნია ლომისის ტაძარს. რუსები ხალხი გვირჩევნია ტაძრებს, ნაგებობებს ხალხი გვირჩევნია. მათთან ურთიერთობა, სიტკბო და სიყვარული გვირჩევნია ტაძრებს. ხომ გაგიგიათ გამოთქვა კომენტარის გარეშეო შემეძლო მეც, მაგრამ როგორ მიკვირს არა. ანდრია მინდორაშვილი ამ ერთი განცხადებით დაამახსოვრდა ისტორიას. ირჩევნიათ ლომისის ტაძარს ბატონო მინდორაშვილო რუსები? ის რუსები, რომლებიც ერად არ გვაღიარებენ. სახელმწიფოდ კი საერთოდ ხოდა წადით სადმე ცივციმბირში ოკუპანტთა სიტკბოსა და სიყვარულში იკონტრიალეთ და ერთმოწუნე მკვლელ დამყარებულ იმპერიაზე ლოცვაში გადაიტყავეთ მუხლები. წადით და ესეს გაიყოლეთ. ვიღაცამ იქ ააფრიალა ქართული დროშა, რაც გახდა მიზეზი იმისი, რომ მიიღოთ უფრო მკაცრი ზომები რუს სამხედროებს, აეჭედათ კარები და შეეზღუდათ იქ შესვლა. რადგან ჯაღმაიძე ორგანიზაცია საპატრიარქოს სპიკერი სახე და ხმა, ლოგიკურად ამ შენობაშიც ასე ფიქრობენ. თუ არ ფიქრობენ, გამოვიდნენ თქვენ, რომ არ ეთანხმებენ იმას, რაც ახლა ხდება, მაგრამ რამდენ ჯაღმაიძეზე თქვენ, რამდენ მეუფეზე, რამდენ სოფლის, რამდენ მღვდელზე, რომლებიც რუსეთის მორჩილებასა და ერთმოწუნე მკვლელის ჩახუტებას ქადაგებენ, ხელისუფლებას აქებენ, საკუთარ თავს ხო ვერ დაგმომენ და ქადაგებენ ერთმოწუნის საფარქოში გახურული მკვლელების სიყვარულს, იმ ეკლესიის სასულიერო პირები, რომელი ეკლესიის საჭედღორბელი დიდი ამბროსი ხელაია იყო. პუტინის და კირილის სულიერი და იდეური წინაპრების რუსული ჩეკას დაპატიმრებული და დევნილი პატრიარქი. სული ჩემი ღმერთს ეკუთვნის, გული ჩემი სამშობლოს. ზორი ჯალათებო თქვენ და რაც გინდათ ის უყავით მას. მამულის ენის და სარწმუნოების დაცვას ამოფარებული ივანიშვილის რუსული რეჟიმი ახლა მწვერვალების მხარეს არის. სუდარა გადაფარებული და მერე ერთ დროს გამოცოცხლებული საქართველოს ეკლესიას კი ვგონებ ახალი რუსული სუდარა ეფარება. შესაძლო უკვე საბოლოოდ გადაეფარა კიდევას. მდელოთავრების ვოეჟები მოსკოვში, დისერტაციების დაცვა რუსეთში, ერთობლივი წირვები, ოკუპანტის მიერ ეკლესიის გადათეთრებაც კი pravდება. სამწუხაროდ ვრცელდება მუარული შეხედულება, რომ რუსებმა შურის გამო გადაათეთრეს ჩვენი ტაძრები და ქართულ ენაზე წირვა ლოცვა აკრძალეს. ეს განცხადება ვიღაცამ ოდესღაც გაავრცელა და ბევრმა აიტაცა ისე, რომ არც გაანალიზა რაში იყო საქმე. საერთოდ ტაძრები კი არ შეუთეთრებიათ, არამედ რუსეთის მეფის საქართველოში სტუმრობის წინ, გზაზე, რომელზეც მას უნდა გაევლო, იმ ტაძართა კედლები, რომლებზეც ფრესკების მხოლოდ ფრაგმენტები იყო შერჩენილი, რადგან მათი რესტავრაციის ან ხელახალი მოხატვის საშუალება არ იყო, შეათეთრეს და ხატები დაკიდეს. ამიტომ არ მიგურს დედა ეკლესიაში რუსების ვითომ გალობა. ეს ადრეს ივანიშვილის გრუზიაში რეალობა და არა ის, რასაც სერიალსა და სერიალს შორის ვინმე იკას და ვინმე ზაზას, კოლექტიური იკების და კოლექტიური ზაზების ოჯახებს, ხარებას მარბიელთა რაზმებს ნიღბების ქვეშ იმალებიან, პოლიციელებს პირდიტველა ბიჭებს ივანიშვილის პროპაგანდა დიდი კოზით რომ აჭმევს. ვიცი სიტყვა გამიგრძელდა და ტრადიციულად ბოლოს ან ჩვენ ანის, თუ ის მაშინ რკინის ფარდა და რუსეთის უკანალი, თუ ის მაშინ მარბიელთა რაზმები ტადიროვშინა, ღირსება აყრილი ოდესღაც ქართული პოლიცია, ნაცემი გოგოები, დასისხლნებული ახალგაზრდები და დაუჟელი მოძალადეები. არ იქნება ივანიშვილი, იქნება საქართველო. იქნება ივანიშვილი, არ იქნება საქართველო.